საქველმოქმედო ფონდმა ჩვენ დუშეთის რაიონში სოფელ მაღაროსკარში საქართველოს მასშტაბით 6 სხვადასხვა კომპანია საქველმოქმედო მიზნებით გააერთიანა. Socialurat dautsveli 14 ojakhis dasakhmareblat jomardobis aktsia shejibshi GDS-tivis 5 katsiani gundits chaerto. Tsire instruktazhis shemdeg mdinari aragze shejibrma starti aigo da monatsile gundema 15 kilometrian manzilze dashveba daiqes. შეჯიბრის წესების მიხედვით გამარჯვების მოსაპოვებლად ბრძოლა მე-14 კილომეტრზე იწყებოდა. გამარჯვებას კი ის გუნდი მოიპოვებდა, ვინც ბოლო 1 კილომეტრს ყველაზე სწრაფად გაივლიდა. დაშვებით ყვაყოფილი ვარ. გუნდზე ისემილია რო გითხრათ, რომ რაღაცა ძალიან ავაწყვეთ რა და კარგი იყო რა, კარგად გამოგვივიდა ყველაფერი და შედეგებთან დაკავშირებით კიდე ჯერ არც გამიგია რამდენი ვაჩვენეთ დრო რა. სირთულეები თვითონ მსვლელობის პროცესში ნამდვილად არ ყოფილა. გუნდი მუშაობდით ერთად და სინქრონულად, რაც ჯომარდობისათვის ყველაზე მნიშვნელოვანია ხოლმე და ყველაზე მთავარი ის არის, რომ გურჩი ვიყავი მარტო ერთი გოგო, მაგრამ თავი არ მიგრძვნია უცხოდ. ძალიან კარგად შევეწყოთ ერთმანეთს და არის შედეგები ჯერ არ არის გამოცხადებული, მაგრამ იმედი მოგცა პირველ ადგილზე გავალთ, იმიტომ რომ მე მგონი ვიმსახურეთ ისე პროფესიონალურად მივუდექით ამ საკითხს. არაგზე დაახლოებით 1 საათიანი დაშვების შემდეგ GDS-ის გუნდმა 3 წუთი 16 წამითა და 98 ათედით მეორე საპრიზო ადგილი მოიპოვა და საქველმოქმედო აქციაში საკუთარი წვლილი შეიტანა. საქველმოქმედო ფონდი ჩვენ ამ ღონისძიებით ეხმარება 15-მდე ოჯახს და მადლობა იმ კომპანიებს, ვინც გადმოიცხათ თანხარო, ჩვენ დავეხმაროთ ამ ოჯახებს. შემოსული თანხით ჩვენ ვიყიდეთ ის ნივთები, რაც ჭირდებოდათ ამ ოჯახებს და ჩვენ ამ ოჯახებს თქვენთან ერთად, ადამიანთან, ვინც მონაწილეობა მიიღო, გადავცემთ სასაჩუქრად ამ ყველაფერს, რაც მათ უკვე ნათქვამი აქვს, რაც ჭირდებათ და რაც ყველაზე მეტად უნდათ. დიდ მადლობას უსურვებ იმისთვის, რომ აი ჩემს გამო ითამაშეს ეს თამაში და ჩემს გამო ბოლოს და ბოლოს ყველაფერი გააკეთეს, რომ გქონდეს ლეპტოპი.